ლეონ ამიაშვილი 16 წლის გურჯაანელი. ცხოვრობ სოფელში, ამიტომ ჩემი ყოველდღიური ყოფა არის სახლის საქმეების კეთება და ჩემიანებისთვის დახმარება. მეგობრებმა და ოჯახის წევრებმა დამარწმუნეს, რომ ჩემში იყო პოტენციალი, რომ მემღერა. ეს და პაპას მინდა უთხრა, აი ესე კახურად. დედას გეფიცები, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ და რა თქმა უნდა კი. ახლა ხვდები, რომ ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება მივიღე, როდესაც გავბედე და მივედი X ფაქტორში. დღევანდელი დღე იქნება ჩემთვის საბოლოო პასუხი კითხვაზე, შემიძლია თუ არა ვიდგე სცენაზე და ვიმღერ. Things on the wall. Every superstition ladders bought to fall. When you believe we'll still don't understand. When you suffer superstition and the way. Say every superstition, the devil's on his way. When you believe on still, don't understand when it's about superstition in a just way. Superstition. I'll just wait. ლევან, კაი ტიპი ხარ და მომწონ ხარ, თუმცა სიმღერაზე ბევრ რაღაცას გეტყოდი და შეგისწორებდი, მაგრამ ეს აი ამის საქმეა და თუ იცის და გადაგიყვანა, მე გამოგისწორებს იმედია. ან გასწავლის. მარიცის, მაგრამ მაი. ლევან, მე მომწოხარ ისეთი ზუსტად როგორიც ხარ. არაფერს არ შევცვლები. ზუსტად ესეთი რომ ხარ, იმიტომ ხარ მაგარი. ვერ ვიტყოდი რომ ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესო შესრულება. მე მგონია რომ შენ ბევრად მეტი შეგილია. მე ვთვლი რომ შენ მენტორს მუსიკოსი რო ყოფილიყო, სწორად აგიხსნი და აი რას გულისხმობ. ხო, შეიძლება ჟიურიში. ხა. რაღაც მომენტში ზია. აღარ დამთავრდა გესმის და წინა შენი გამოსვლა ბევრად შთამბეჭდავი იყო ჩემთვის ვიდრე ეხლა. შესრულება ცოტა ნაძალადევი გამოვიდა ლევან. თუმცა მე უნდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი შენი მთავარი ხიბლი რაც არის, ამერიკელებს ხომ აქვთ ამერიკული ოცნება. და ლევანს მე დავარქმევდი კახუროცნებას. იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც აი ვენახიდან პირდაპირ აქ მოვიდა, ოღონ საიდან იპოვა ის ყველაფერი, რასაც სცენაზე გვაჩვენებს, მე წარმოდგენა არ მაქვს. გადაწყვეტილების დრო მოვიდა და უნდა გითხო, ლევანი პროექტში რჩება თუ მიდის? მე ამ შემთხვევაშიც ვთვლი, რომ ლევანს ძალიან დიდი მონაცემი აქვს, მაგრამ მას ასაკი ჯერჯერობით უშლის ხელს იმაში, რომ მთლიანად გააკონტროლოს ის ნიჭი, რომელიც მასში არის. ამიტომ მე არ ვიცი რამდენად მიღირს მისი გულისთვის რომელიმე კონკურსანტი აქედან აყენება. გადაწყვეტილება. ლევან, შენ ხარ ვენახი, მე არ მომბო უარს კახუროცნებაზე შენ რჩები პროექტში. ლევან, გილოცა. გილოცა. შენ ცოტა ხნით დარჩები ჩვენთან. გიორგი, ეს ნიშნავს იმას, რომ
ამ 4 კონკურსატიდან უნდა აყენო ერთ-ერთი და დაატოვებინო პროექტი. ნამდვილად რთულია, გიორგი, მაგრამ ჩანაცვლების დრო არის. შემდეგ გითხრა ამ 4 კონკურსანტიდან რომელი დაატოვებს პროექტს. საბა ჩაჩუა. მიშა ელიევა. ანდრე გუდიშაური. დავით ავადამაშვილი. ამ 4 კონკურსანტიდან რომელი დაატოვებს პროექტს? მაყურებელი ჩემზე ცდილობს გავლენის მოხდას, მაგრამ მე არ მოვეწევი ამზე გავლენის ქვეშ. მე დავემშვიდობები ამ 4-დან იმ კონკურსანტს, რომლისგანაც დღეს ასეთი დიდი სცენისთვის ყველაზე ნაკლები ენერგია წამოვიდა. ეს არის დავით ადამაშვილი. გავაცილოთ აპლოდისმენტები და ასეთი კომენტარის გადაწყვეტილება მე შეწარმატებებს ისინი.